Mogę sa vám, aby sme go prebome var video, mentaj sa ričemi a hali video, hit filmy 6 a chyba, ano hit filmy skako TV. Ime dia moge co neba, da rad chmano tu moge co neba, da lajko da gamo I ciro čemi ar chiasa, ar da gau ciklet ta komentareba. Echle gada uidet video ze. Პირველ რიგში მეგობრებო, უნდა გავხსნათ ჩვენი ჰიტ ფილმი. შემდეგ უნდა გადავიდეთ, უნდა დავწერთ აი new ახალი editing-ის ფაილი უნდა შევქნათ. როდესაც გადავალ მეგობრებო, ისე ჩაგერთვებით. გადავიდით მეგობრებო და აი აქ ყველაფერი როგორცა ისე და ენე თქვენ, ანუ როგორც მე მაქ. შემდეგ ვაწვევით start editing და გადავიდეთ. Ай, გადავიდეთ მეგობრებო და ეხლა რას ვაკეთებთ? პირველ რიგში ჩვენ მიერ მოცემული ფაილი ვიდეო უნდა ჩავაგდოთ. Ну, ეს კი არა. შევალთ იმპორტის გვერდზე პატარა ციტკა მედია და მე ჩავაგდებ ჩემ ვიდეოს, რომელიც გადმოწერე YouTube-დან. შემდეგ ქვნით a new composite chat. Და აქ დავაწერ მე tron ჩიონ შევქმნით ამ composite charts და რას ვაკეთებთ ახლა მეგობრებო? ჩავაგდე მე ამას ჩემს მოცემულ ვიდეოს და უწევ ხმას, რომ ხმამ არ შეგაწუხოთ და უფრო უკეთესად გაიგოთ ეს ყველაფერი და ავირჩევ იმ ორ ადგილს, სადაც მინდა რომ გავაკეთო ეს გადასვლა. ანუ ახლა მე მოვძებნი იმ ორ ადგილს, რავი. ნახავ, აი ოდი გადავახვიო, უკან ესე გადავახვიოთ. აქ უკვე დაედიტებულია, ამიტომ მე ისე გავაკეთებ, რომ ჩემი ისე ამოვჭირო, მარტო დაედიტება არ ჩანდეს რა. გადავახვიოთ და აი ამ ადგილას ამოვჭრი. და აი ყურეთ, აი ამ ადგილას უკვე შემილია, ნუ აქედან შემილია უკვე, რომ აი ესეთი რამ გავაკეთო, აი ავარჩევთ იმ ორ ნაწილს. ჩემი ნაწილი არის ეს და ეს. შემდეგ ავიებთ ამას და წავშლით აი ამ ორს. ანუ იმ ნაწილებს წავშლით, რომელიც არ გჭირდება. მე წავშლი ამას ყველას და გადმოვიტან ამას წინ. ესე. უკაცრავად. ესე. და ახლა რაც ვაკეთებთ? ეს ტრიანი ვიდეო არა, ამიტომ და გავხადოთ ერთი ტრიანი ვიდეო. ამიტომ transition სადაც შეგვენთ უკვე composite chat-ი დავაწ მარცხენა კლიკი, ანუ ამაზე და ვქმნით make a composite chat. ანუ ამაზე ვქმნით კიდევ ერთ composite chat-ს და ამას აქ დავაწერ transition მეორე, ანუ მეორე transition-ი რა. და აი აქ არის ერთი ტრიანი ვიდეო. ეხა უნდა ვიპოვოთ ის ნაწილი, სადაც უკვე ვიდეო გადადის, მეორე ნაწილი, სადაც უნდა ჩავაგდოთ ის სრიალის ეფექტი გადასვლა. მოიცადეთ. აი, სადამდეც ვთავრდება, იმას ჩამოჭრო, დიდი ვიდეო არის. აი. აი, ჩამოჭრათ, მოვაჭრათ, ანუ ის ნაწილი, რაც აქ გჭირდება და ეხა მე ამ ვიდეოს გავადიდებ როგორ. შევალთ ტრანზიშენ მე ვას დავაწვევით, პროფეთ აიცი. და უყურეთ აქ წერია 30 წამი, ანუ ეს ვიდეო არის 30 წამზე გათვლილი. ამიტომ ამას მე დავაპატარე, გავადიდებ. უბრალოდ დავაპატარავებ. აი, და გადი. მოდი კიდევ დავაპატარავოთ 5-ამდე. ანუ აქ უნდა დაწეროთ მეგობრებო თქვენ 0 თუმცა 5, ან მე დავწერ მოდი 01 და უფრო დიდი გამოვა, მაგრამ ეს ძალიან დიდია. დავწეროთ 05-ოს აი აქ. აა, აი ჩაჭდა როგორც ხედავთ და ესეთი გრძელი გამოვიდა. ეხლა უნდა ვიპოვოთ ვიდეოს ის ნაწილი, ნუ სადაც უკვე გადასვლა ხდება მეორე ნაწილზე, ვიდეოს მეორე ნაწილზე. აი ესე გადავიდეთ, აი იმას დავაწვეთ და ესე წამწამს გადაწვის, ანუ ერთ წამს წევს რა. ესე გადავალთ, ნელა ვიდეთ, ავიდეთ. აი ვიპოვოთ უკვე. აი ეს არის, აი უყურე ეს გადადის რა. და აი იმ ნაწილზე გავაჩერეთ.
შემდეგ რას ვაკეთებთ? შევალთ, ანუ ამას დავაწყებით. შევალთ transform-ი აქ და როგორც ხედავთ rotation ეწერება აი აქ. ამას დავაგდებთ, აი მას დავაწყებით goals და აქ დავარდება ესეთი რომბი. შემდეგ აქ ჩავწერთ 90 გრადუსს, რომ ეს იყოს ესეთი 90 გრადუსი, ანუ სწორი იყოს რა ამოტრიალებ. შემდეგ გადავდივართ ორი, ანუ აქ დავაკლიკებთ 20-ჯე, არა 20-ჯე არა, აი რამოდენიმე ჯერ მოდი დავითვალოთ ერთად. 1 2 3 4 5 6 7 8 9 აი 8-ჯერ დავაკლიკო და აქ რას ვაკეთებთ? ამის განმოშორებით, ანუ ეს ვიდეო თავიდან უნდა იყოს სწორად. ამიტომ აქ დავწერთ 0-ს და ისევ დავაწყებით goals. პროსტორით მოიცადეთ. აი და გამოვა ესეთი რამე. ნუ თავიდან ესე იქნება, მე გადაახვევ და აი ესე ტრიალდება ვიდეო. ეხა გადავალთ ჩვენ მეორე ანუ გადასულს ვიდეოს და აქ რას ვაკეთებთ? აი როგორც ხედავთ აქ. ავალთ და აქ უნდა მოვატრიალოთ ეს ვიდეო 180 გრადუსით. რო იყოს ესეთი ამტრიალებული მთლიანად. და შემდეგ რას ვაკეთებთ? ავირჩევთ აი ესე დამარჯვენა კლიკი, ავირჩევთ ამას ყველას. ვაწვევით აი ეგ value graph-ი, ამას გავადიდებთ. ესე, ამას მაღლა ავწევთ. ესე და შემდეგ რას ვაკეთებთ? ანუ ამის მაგვრად უნდა ავირჩევთ ეს რგოლი. ავირჩევთ ამ რგოლს და შემდეგ იქნება ესეთი რა მოცემული. შემდეგ აი აქ ესეთი ხაზი იქნება, ამას ესე გავადიდებთ მეგობრებო, აი ესე. და რას გავაკეთებთ ახლა? ამას ესე მოვნიშნოთ, ანუ თუ გალუჯებული არა, განახებთ როგორ უნდა მოვნიშნოთ. აი ამ სწორ ხაზს, სადაც ვიდეოს ვახოვებ, დავასვავთ შუაში, აი ამ ადგილას, ესე, ესე იქნება. შემდეგ ამ ყველაფერს ესე მოვნიშნავთ, გალუჯდეს. და რას ვაკეთებთ? ამ ერთ რგოლს ავიტანთ მაღლა. ნუ აი ესე მოიცადეთ. აი ესე და მეორე რგოლს დავიტანთ ესე დაბლა. აი ესე ჩავიტანთ ბოლომდე, ანუ რომ აი ესეთი რამ გამოვიდეს რა, ესეთი უფრო ეფექტური გადასვლა გამოვა. და ნახოთ, ანუ რა გამოვა ახლა ეს ჩვენ. გადავიდეთ transition-ში. აქ ეს გავთიშოთ, value graph-ი გამორთოთ, ესე. და ისევ თავის ზომას დავუბრუნოთ ეს. ას. შემდეგ გადავიდეთ editor-ში და დააგდოთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ იქ ჭედავს ხოლმე და აქ ანუ გონია რომ გაჭედოს და აი ესეთი გადასვლა გამოვა. მაგრამ ეს გადასვლა არ არის საკმარისად კარგი, ამიტომ აი ეს უნდა დავადოთ და უყურეთ როგორ ამ გამოვა, უფრო ლამაზი გამოვა და კარგი. შემდეგ რას ვაკეთებთ მეგობრებო? გადავდივართ ეფექტებში და მოვძებნით shake effect-ს ჩავწერთ. ამას დავაგდებთ ჩვენს ვიდეოს, ავწიოთ წამი, აი ეს დავაგდოთ. გადავდივართ შემდეგ control-ში და ჩამოვწევთ ამას. და ეხლა რას ვაკეთებს? cells დავწერთ, ანუ აქ ჩავწეროთ 1-ის მაგივრა ჩავწეროთ. მაგალითად 59. ნუ 0 წერტილი და 59. და აი ესეთი რამე უნდა გამოვიდეს. შემდეგ გადავდივართ transform-ში და როგორც ხედავთ, სციალი, ანუ ეს უნდა ავწიოთ 200-მდე. და გამოვა ესეთი ვიდეო, როგორც წეღან იყო. და ვნახოთ ხარ გამოვიდა. აი ყურეთ, ეს გადავახო, იმიტომ რომ ისე არ ჩანს კარგად. ესეთი რამეა და ბოლოს ვიდეო ტრიალებს მთლიანად. აი გადავახიო და უყურეთ როგორ გადავიდა. ეხლა ამას განახებთ, თუ როგორი გამოვიდა, გადმოვწერ და განახებთ ახლა. აი ხა ნახოთ ეს ვიდეო. მაგრამ მეგობრებო, როგორც ვიდეოში ნახეთ, ვიდეოს მეორე ნაწილი იყო ამოტრიალებული, ამიტომ ეგ ვიდეოც უნდა ამოვატრიალო და რას ვაკეთებთ ამისთვის. ჩვენს მთლიან ვიდეოში, ანუ მე ეხა ვიდეოს ვაედიტებ და ამიტომ
ამ ვიდეოში რას ვაკეთებთ ახლა? რო ეს ამოვატრიალოთ. გადავდივართ ჩვენ მეორე ვიდეოში, სადაც უკვე ეს ორი ვიდეო ერთმანეთთან დავაკავშირეთ. მეორე ვიდეო, რომელიც არის ამოტრიალებული, აი, როგორ ჩანს, რას ვაკეთებთ ახლა? შევდივართ მეორე ვიდეოში, იმაში, აი ესე, ტრანსფორმი და როუტეიშენს. ვაენებთ 180 გრადუსზე. თავიდან იქნება ესე წორი, მაგრამ ეს უნდა გავაკეთოთ არასწორი 180 გრადუსზე, რომ ის გაწორდეს. ამ შემდეგ ყველაფერი გაწორდება. ახლა განვაგრძელოთ ვიდეო. ასეთი ვიდეო გამოვიდა. იმედია მოგეწონათ, მეგობრებო. თუ მოგეწონათ, გთხოვთ დალაიქოთ, არ დაგეზაროთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, ეგეც არ დაგეზაროთ, დააკომენტაროთ, ეგეც არ დაგეზაროთ. და რავი, ესეც ახე ის ვიდეოები თუ მოგწო, დამწერეთ კომენტარებში და აუცილებლად ბევრს დავდებ, რომ თქვენ გამოგადგეთ და გამოიწერეთ და ლაიქეთ არხი. ნახვამდის.